აი, ტახვი მახონ გავხდი ეხლა, ხარ ხო? აი ეხლა დავიწყებთ ტახი მახონს გადაღებებსა. ის რო იყო ბავშვთან ერთად და ლენჩი ეგა. მივესალმები ჩემ გამომწერებს, ეხლა რომელი საათია? 11 საკლია 10 წუთი. მოვედით კომედი ჯგუფის ოფისში, სადაც უნდა გავემზადო და გავიდეთ ტახი მახოს გადაღებაზე. გამომყევით, გაჩვენებთ. აი ესეთი აორეულობაა ხოლმე მაქანები, ეხლა სად გავიარო, ტო? ნახე რა, აი ეგ როგორ გავიდი. აი ეს რაფიკას მანქანა არის ეს, ფიფინა მანქანა. აი გიო ემზადებო, დავაგვიანე თან და 11-ია. რომელზე უნდა ყოფილიყავი? 10-ზე უნდა ყოფილიყავი 1 საათი დამაგვი. C Corporation. და მთავარი შესასვლელი. აგვცხებენ ეხლა, მაგრამ არ შემიჩნია. სად არიან ე? სად არიან? რაფიკა და თომა. ალექსა სად არის? ალექსამ დამირეკა სად ახარო და ორი ზმანი უნდა ავიღო. აი ეს არის ჩემი ზმანები ხალხო. აი ეს ტანსაცმელები რა. აი მკვლელი ფეხსაცმელები. ეს არის 46 თუ 47 ზომა არის. ამას რო ჩავიცვამ ხოლმე 1 3 4 თითი აი ესე ეტევა, აი ესე ეტევა. ეხა შეძლების დაგავრად გავემზადები ეს ტანსაცმელი ეხა რაც მაცვია სპეციალურად ჩავიცვი, იმიტომ რომ სცენებში ესენი მაცვია და ეგრევე ამით წამოვედი. ამიტომ დიდი მომზადება მე ეხა არ მჭირდება. ცოტა გრიმი სახეზე და მორჩა. და ბოლო დეტალი არის რა გაცნებს. როგორ გაეცილა ბიჭო, გრიმს არ ვიკეთებთ ხოლმე. ხანდახან აი ეს განსაკუთრებულ შემთხვევებში მყავს ხოლმე გრიმი. ნუ რა ვქნათ ეხა ესეთ პირობებში გვიწევს მუშაობა. და ბოლო დეტალი აი ეს. всё. აი ტახვი მახონ გავხდი ეხლა, ხარ ხო? წამოგაჩვენო ის სამონტაჟო სივრცე. შეგიძლია გადაიღო. აქეთაც. კაი, ეხლა რო არ დაგვრცხონ. წავიდეთ სეტზე. როგორ დამცინა იმ გრიმზე როგორ დამცინა. აჰა, всё, აი მზადა ვარ, მეგობრებო, მზადა და აი ეხლა დავიწყებთ ტახი მახონს გადაღებებსა. ხო, კიდე რა უნდა გითხრათ? ყველასა გონია რომ ჩემი სერიალი არის ესა. არ არის ესა ჩემი სერიალი. ეს არის კომედი გრუპის სერიალი. ჩემი სერიალი დაიდება ჩემ გვერდზე, შოთექს არხზე. YouTube არხზე უნდა მოძებნოთ შოთ X-ი და გამოიწეროთ, რა თქმა უნდა, ეს არხი. დიდი მადლობა ყველას, ვინც გვიყურებთ, ვინც გულშემატკივრობთ, ვინც გვიკომენტარებთ, გვილაიქებთ და თქვენ შემოგევლეთ, რა თქვენი თვართ ცოცხლები დღეს. წავედით ხა, წავედით. თომა არის სერიალ ტახიმახოს სცენარისტი, პროდიუსერი, რეჟისორი, გამნათებელი, რადისტი, რეკვიზიტორი, კლაპერი, აი ყველაფერი არის რა. სახიობიც შეიძლება ოპერატორიც არის, დამხმარე ოპერატორია, კი ბატონო და შეიძლება ცოტა ხანში სახიობადაც მოგევლინოთ. ამ კაცს გავხედოთ რაფიკას. რაფიკა გეცოდინებათ. ოღონდ მოგატყვილათ ეს. რაფიკა თომაზე რაც თქვა, ყველაფერი მე ვარ. რაფიკა არის როგორ რა ვთქვა, საუკეთესო სტატისტი არის რაფიკა რა. რამდენი წელი არის რაც აქ ახარ ამ კომედიაში? 13. 13 წლის განმავლობაში სულ სტატისტი არის რა. სტატისტი რა. გეტყვი მერე მაგას. წავედით ხალხო, წავედით. ბექა არის ხმაზე მუშაობს, აკონტროლებს, რომ კარგი ხმა მიიღოთ და კარგად მოусმინოთ მეგობრებო. ამიტომ ეს ყველაფერი ბექას დამსახურება. თუ რამე შენიშვნა გექნებათ ბექასთან, დაწერეთ კომენტარებში. წავედით. ტაქსი მაქსიმის ოფისთან მოვედით, აქ აქვს გადაღება რა. ეს სპეციალურად არის სცენისთვის, მეგობრებო. აქ მოგვიწევს გადაღება. სპეციალურად გავხეთქეთ წყლის მილი, რომ ეფექტი შეიქმნას. აი გამოჩნდა გივი. გივი გადაივლე წყალი. აი მოვიდა ჩვენი ძმა. ჩემი YouTube-ისთვის ვიღებ ვიდეოს რა, როგორ ვემზადებით და როგორ გადავიღებთ რა, დღეს გადაღების თემა გვექნება რა და რა, თუ გინდა რამე მიმართე. ძალიან ბევრი გეგმა და კარგი გეგმა აქვს. მე ვიცი ამ ადამიანს შენი შეხება მაქვს და თავის გეგმებზე მესაუბრება ხოლმე და წარმატებები შოთეცი. ზენაცვალი. ამოიღე ეს. აა, ჩემი. ის რო იყო ბავშვთან ერთად და აი ეს არის პირველი სცენა, ძმებო. და ვიწყებთ ახლა. ძალიან მოდნად ხო არ მაცვია ძმებო? არა, დამიჯერე. ხო, მაგრამ რა ვიცი. ლენჩი ეგა. ეხა მანქანის სცენები გვაქვს. მოდი შეიხედე. აი ესე გამზადებულია უკვე გადასაღებად და ცოტა ხანში დავიწყებთ. ჯერ რეპეტიციას გავივლით და მერე დავიძრებით და გადავიღებთ მანქანის სცენებს. ჩემი YouTube-ისთვის ვიღებ გადაცემას პარალელურად რა. რა ხდება კადრს მიღმა. ხო და დღევანდელ გადაღებაზე რა სიტყვი? რავი, პირველადად ცოტა ნერვიულობ რა გადაღებაზე, თან ამ ხელა ბუმბერებს მსახიობთან ერთად რომ მიწევს გადაღება რაღაცნაირად. და დიდი ხანია არ გამოჩენილი ხარ. ალბათ ერთი წელია რა. ერთი წელი. და მომენატრა მაგრად და თან შენთან ერთად ხო ის ყოველთვის მიხარია ძმა, მეც. კაროჩე იმას თხოვეთ ბექა მომძვრა ეს ხმა პეტლიჩკა. წინ არ გადმოიცვია მე. აი იყო ბინჯო რა იყო კინაღამ დავეტაკე რა არის. ბიჭო რა არის იცი? ინტერნეტი კაი გუნდია, კაიგე. არც მე არ მეუხერხულება, კაცო, გააგრძელეთ, არ არის პრობლემა. აბა, უყურე, შეხედე ეხლა ამას, აი. ხო, პაუზა იყოს ერთი 5 წამიანი პაუზა და დავიწყოთ, ხო. აი ესე მიმდინარეობს მეგობრებო, ტახიმახოს გადაღებები. ხო. ტაქსის სცენებს ახლა ვამთავრებთ, მანქანის სცენებს ვამთავრებთ და უნდა გადავინაცვლოთ ავლაბარში, სადაც ვერიონის, ზიზუს და ტახიმახოს სახლი. ხო, მაგრამ უთხარი როგორ განწყობილი? საოცარი ნიჭი. ყველაზე მაგარი განწყობილი. მარიამ ზავრი. რომელიც უკვე გადავიღეთ და ეხლა გაგვჭა ბოლო სცენები და ამასაც მოვჩერთ. აი ესე მოგყავს მსახიობები სამსახურიდან ხსნით. მერე იტუნებენ ჩქარა. აი ესე ვიცი ეს თუ მდგომარეობა ამათ ის მესმის. სულ რას იღებს რა? კინოს იღებს? აა? YouTube-ისთვის იღებს ზული. არ გადავიღო აბა კინო. ტახიმახოს გადაღებები. კაი არის ზული. მოგწონს. სერია 11 ეპიზოდი 2 3 ბ დუბლი 3.